ჯეოსელი წარმოგიდგენთ. 2021 წელს გადაღებულ დოკუმენტურ ფილმს 2011 პორტირება. გახსოვთ როგორ გადახვედით ჯეოსელზე? თებერვალი იყო, ხო? ხო, თებერვალში დაიწყო. 2011 წელი იყო. თებერვალი. 16 წელს ვიყავით. 10 წელს წინ, ხო? მაგრამ მე არც ერთიდან არ გადმოსულარ თავიდანვე ჯეოსელი მქონდა პატიოსნა. მაშინ რადიკალურად ვცვლიდი ყველაფერს. ვცდილობდი რაღაცნაირად გავქცეოდი საკუთარ თავს. რაღაც ზე მომენტი იყო, ვერასდროს ვერ დავივიწყებ. პორტირებამდე სანამ ჯეოსელზე გადმოვიდოდით, აცოფებდნენ სხვა ქსელები. 1000 შეზღუდვა იყო, არც ინტერნეტი, არც არაფერი. ისეთ სერიოზული საუბრების დროს გამთიშვია ტელეფონი. გავტანძეს ამ მობილურმა კომპანიებმა. და ზოგის არ იჭერდა, ზოგს ეთიშებოდა. მაგრამ ბოლოს ჩუმად გავჯეოსელთ. და მოიცე ჩავხტო. გათავისუფლდი მაღალი ტარიფებისგან, დაბალი ხარისხისგან, დაფარული ხარჯებისგან და შეზღუდვებისგან. გაერთიანდი ჯეოსელში შენივე ნომრით. და მიიღეთ 5 საათის სასაუბრო დრო 5 ვარ.